Am Hanagobata Assoziatis, da putne bei Sism Tavarisak, etri, orazet, Sestapmoshi Arsebulma, am Hanagobata Tabjdomarebma, Shabatskamartul Shekre Baze Impjeles, am Hanagobata Assoziatis, Eurema, Matsamoma, Logegmemse, Isaubresta, Systemuri Probleme, Biskadats, Quadis, Xebidas, Aresmiznat. Sestapmoshi Mokwedi, am Hanagobis, Tabjdomareb, Tanda, Matsarmo, am Hanagobis, Sarmo, Matkelepta, da Xurs. Ich habe die Assoziation, da im Mediarom am Hanagobebi, dreißig Sachen sehr ruhig sind, da Interesse was da im Mediarom, wo man auch jetzt sehe ich nicht da, schön die Kalakis, ihr Sachen ist kaum Job ist etwas, Sachen sind, da ist Sales, Scheitans, am Hanagobata, ach halt da muss eine gute Assoziation. Ერთობლივ ძალებსა და გაერთიანებულ ენერგიაზე გააკეთა აქცენტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ორგანიზაცია ორიონის ხელმძღვანელმა. ჟანა ფერაძის განმარტებით ამ ხანაგობათა ასოციაცია დიდ წვლილს შეიტანს ქალაქის იერსახის და ჩვენი თანაქალაქელების ცხოვრების მოწესრიგების საქმეში. Ფიქრობ, რომ ზესტაფონის რაიონისათვის მნიშვნელოვანი დღეა, რამეთუ დღეს იქნება ამ ხანაგობათა ასოციაცია. Მოგეხსენებათ, რა დიდი როლი ენიჭება ამ ხანაგობას და აი ესეთი გაერთიანებული ძალით, გაერთიანებული ენერგიით ამ ხანაგობათა ასოციაცია ძალიან დიდ პრობლემებს გადაწყვეტავს და ვფიქრობ, რომ რაიონისათვის ეს იქნება მნიშვნელოვანი. Upro გავავლამაზებთ, გავაუმჯობესებთ ჩვენს კუთხეს, ეზოს, სახლს, სადაც ბედნიერი იქნებიან ჩვენი თანამოქალაქეები.